მოკლედ ხალხო, რაღაცა გამოვწერეთ. თუ Wildberries-ი თუ რა ჯანდაბაც ქვია. ხო და 7-ში უნდა ჩამოსულიყო, დღეს ჩამოვიდე, გუშინ მიწერე. ხო და აი აქ არის გზის გადაღმა. პირველად გამოვიწერეთ. მე მგონი ბოლო ჯერაც მაქენა რამე. იმიტომ Temu-დან უფრო ჩქარაში გამოდის. ხო და ეხლა მთელი კამპანია მივიდივართ გამოსატანად. ამას უნდა და ესე წამოვიდა. მერე დღეს იკა ისვენებს და ჩემ მანქანა გარიცხა უკვე. მერე მინდა რომ ძაღლი ავცრათ, რასაც ველია. მერე მინდა რომ ჩემ მანქანაში ფრეონი ჩავასხათ. და მერე მინდა რომ ევას შორტები არ ქონია ხალხო. საგარეო შორტები, ერთი ორი შორტი რა. შორტი მინდა რომ უყიროთ. ნუ გეშინია მამალო. შეეშინდათ ჩვენი. ევა ეუბნება. კარგი beautiful მზე ხარ. კარგი მზეა? მზე ლამაზი ხარ. მზე ლამაზი ხარ. ლამაზი ხარ მზე. ნახეთ. ხო, აბა. You are beautiful მზეა. ეგ ფისა სუმოდის, აი როგორ მიყვარს ესეთი გამხმარი ბალახი ღმერთო. ფისო. გიждები. ან მაგა ჩვენი Wildberries-ი მოვიდა. ეს მე მგონი უფრო დიდია ვიდრე წინა. 150-ია სანტიმეტრი. აი, დედა, დედა აფა. ხო. მე მგონი სად არის აფა? აა, ეს განიერია მე მგონი. არა, მიგიდია ხელი. ხელი. გავუშვი, გავუშვი. დედა აფა. მანქანები გაივლის და ეს სად არის აფაფა დე? დედა გლამ აფა ბოგოგალილია. აი, კინოღა მამას ჩაუვარდი. საყვარელია, ხო, საყვარელი. მოკლედ მივდივართ ახლა. საზამთრო საყიდლად, კამპანია, კატაც მოდის ხო დედა? კატაც მოდის. მამაც მოდის, მამაც მოდის, კატაც მოდის. საზამთრო უნდა ვიყიდოთ წელს პირველი საზამთრო, ჯერ არ გვიყიდია წელს საზამთრო. ბაგა. რატო დავიდე? მაინტერესებს. დღეს არაფერ საჭმელს არ ვიყიდი. პომიდორი მაქვს, ყველი მაქვს, ბურს ვიყიდი, მორჩა. მთელი დღევანდელი სადილი და ტკბილი და მწარე და მლაშე და მჟავე იქნება საზამთრო და აუნაყიდეს ხა ეგეთი. ჩადგი ფეხი? რაში ჩადგი? ეს ისაა ეს თუთა? გათუთები რა. წამო. წამო. აქ ლეღვიც არის. გუშინ ჩვენ ლეღვში ჩავდგით ფეხი. ევა თქვი ლეღვი? ვეგი. კი გათქო. დედა. ლეღვი. სვით არის ტკბილი. ტკბილია ლეღვი. ევა სად მივდივართ ეხლა? Very sweet. ია ეს. ევა რა უნდა ვიყიდოთ? დო. გიყვარს? It's sweet. ტკბილია, გემრიელია, კარგია. ევამ უნდა იყიდოს. კარგი საზამთრო. ჯიჯი საზამთრო. მამა წამოიღებს. დედა გადაიხდის. ევა არჩევს. ა? ყველას აქვს ფუნქცია. გავეწვა. აბა ხალხო. ვასუფთ და ვნახულობთ როგორია. წელს პირველია. ორი ვარ. მამას სისხლი ღირს. მინდა მენაწრებოდა რაღაცა არა უშავს. ესე არა. გაჭრაზე ეტყობა რა. რაღაცა საზამთრო ვერ შეგვერცვინ. მერთო. არის 20 წელი. აი მე. ამას ქვია ჩასვრა. ხო რა ვიცი რა. Oh my god. აი ეგ რას აკეთებ? გასინჯება. დაჭერი ჯერ. რა როგორი? ა უნდა გასინჯო ეტყობა და ეს როგორია. 30%-ია ქემო. ჰამთროს. გინდოდა რა. ეგრე არ ქნა დაჭერი. მაინც შევჭამთ. კბილი არა. აუ შენთვის როგორია? 22 ლარი. უნდა შევჭამოთ 22 ლარი ლეფო. მიდაჭერი. აბა რამელი უნდა გვერდ? ჰა? რომელი? რა ვიცი, ერთ-ერთი ეს იყო მეც ხმაურობდა. ისინი სუთათრები იქნება ალბათ. ანუ ჯერ არ უნდა იყიდი მაშინ. ხო. აბა რაღაცზე უნდა იხადო. ხო, დაწერეთ, აბა თუ იყიდეთ, კარგი სად იყიდეთ. რა ვიცი მე. თან ახლა ეს სასუქია სულ თეთრი რომ. წაიღე ერთი დადი. სხვა წავიღო. აგერ დადე. იცით, ანა მე ესე. ეხლა მინდა წიყვან. ამ ვიდეოს ვაკეთებ ხალხო დღეს, ანუ მეორე დღეს და რა დამემართა ორ ნაბიჯში მინდა რომ ეგ მოგიყვეთ. გუშინ, არა, დიდი არაფერი, მაგრამ ნუ რაც არის. ესე იგი, ხო ავიღეთ ეს საზამთრო 22 ლარის იყო. ავიღეთ ჩიფსი, ევასი, ეწერა რომ რაღაცა აქცია აქ. აი ის რაღაცა ყვითელი ჩიფსია, ორ ნაბიჯში იყიდება, ანუ პრინგლსი კი არა, რა, პრინგლსი რო არის ეგეთში ყრია, ჯო რაღაცა წერი მოკლედ რა. რაღაცა კაი ჩიფსია რა, არც ცუდი არა, ნუ რაღაცა რა. ხო, და ეგ ავიღე. ავიღე შავი შოკოლადი. ავიღე ზეთი. და ზეთი ასაჩვით არ მინდოდა. იმიტომ ავიღე, რომ აქციაში, ანუ აქციის წერზე იდოდა. შევხედა 3.80 ეწერა და ხა 3.80 რა ვიცი, ზეთისთვის ძალიან კაი ფასია რა და 4 ლარამდე ჩიფსი უნდა ყოფილიყო ესე, ნუ 5-მდე კაი ვთქვათ. და სადღაც 3.20 თუ რაღაცა ის შოკოლადი. ხო და 22 ლარი საზამთრო. მეტი არაფერი არ აგვიყია და გადავიხადეთ 37 ლარი. ხო და რა გამოეთიკა მეუბნება, რატო გადავიხადეთ ამდენი? მე რას არ ვფიქრობ ხოლმე მაგას. ვინც რამდენჯერ მაქვს ზედმეტი გადახდილი, რომ ვერც მიუმხვედრელი ვარ. ხო და მე ხო მართლა რატო? არა? მიდი აბა შევიდეთ ვნახოთ რო იქამ. ჩეკი არ წამოვიდა, იმიტომ რომ ორი ნაბიჯის აპლიკაცია მაქვს იმაში, ტელეფონში და იქ მოდის ხოლმე ჩეკები. ხო და ესა ანუ არ მინდოდა შებრუნება მეზარება და თან ევასთან ვიყავით, მე რომ დაელოდო და მთელი ამბები რა და მოვტრიალდი უბრალოდ შევიხედე ხო გამჭვირვალე ისინია და ზეთი 6.90. პატარის ფასისთვის შემიხედე, აქ ვერც პატარა ოდევს 3.80 თუ რაღაც. ნუ აღარ შევედი რა, მეთქი ალბათ ზეთი იყო ძვილი და სახლში მოვედი. ესე იგი ყველაფერს სხვა ფასი აქვს. ჩიფსი 6 ლარი ღირს. შოკოლადი, ანუ ვნახე ეს ჩეკი. შოკოლადი 3.20 კი არა, აქციაშია 2 ლარად. შავი შოკოლადი ვიყიდე მე რომ მიყვარს Alpen Gold-ის. 6.90 ღირს ისა. რა ქვია, ზეთი და ნუ 22.28 თეთრი საზამთრო. რეალურად ეს საზამთრო მკვახე იყო. ძალიან გემრიელი იყო იმის კვალობაზე რომ მკვახე იყო. ანუ გემრიელი საზამთრო იქნებოდა რომ ეცლიათ. რაოდე? უბრალოდ მკვახე იყო მოწყვეტილი. ხო და შევხედე ფული ზეთში, რომელიც არ მჭირდებოდა, ვითომ აქციით ვიყიდე. ხო და ეგეთ რაღაცები მე ნერვებს არ მიშლის ხოლმე, მაგრამ პროსტა რაღაც იმედი გამიცურდა ჩემ თავზე. ნუ ეგ მომენტი მაქვს ხოლმე, როცა შეზღუდული მაქვს, იმიტომ რომ ხა თორნიკეს დაბადების დღე მოდის 20-ში. ხო და როლები უნდა. კაი დიდი სეტი. და ან ძემ წესს ავიყიდო. ანდე პური იყიდე. ორი ცალი პური იყიდე თეთრი და ერთი იყიდე შავი, მე რომ მიყვარს ხო იცი ეგ. კვერცხი იყიდე. კიდე არ ვიცი, ვკითხავ აბა რამე თუ უნდა მოიცა. ანდრე სკოლაში იყო. ისა აქვთ, რა ქვია, ორი გამოცდა აქვთ მათემატიკაში და ფიზიკაში და რაღაცებს მასწავლებლები იბარებენ და ამეცადინებენ ხოლმე და მოდის ბარათი გავატანე რომ რაღაცა იყიდოს და პური და კვერცხი. ხო და კიდე რამე. და ანდრემ რა იყიდოს დე? ჰა, მოიგანს კი. აი და ძალიან ცუდი ჩანს ხოლმე ვიდეოში. მეძინება, აი სასტიკად მეძინება, უნდა დავიძინო იკა რომ მოვა. თან მე ვიშა საჭრელად წავიდა. მოკაგი ძალიან სულ. ის ნახეთ სამ სიგრძე, აი ამიტომ არ შევწუწურებ. ყველა მაღალი გოგოსთვის არის. რო არ ვიტანიებ, იმიტომ რომ ცხელა და ზემოდან რომ აქვს კიდე უშინოა. ისაც გავარრო ვიდრე ვარ. ოხ, ჯანმა გაცება. მე ხო ვიცი ახლა. იკა მეგონა რომ წახვევ და რაღაცა უშენიო რა გვეკინება მომეს მაგარა. ვიფიქრე ისეთი მიჩვეული ვარ, ჩამესმის მეთქი. რა დაიბარე? ხო და ვიფიქრე მომესმა მეთქი. ეს უხშენი. ჩამესმის უკვე ხო? აუ, ეს კაკას კარგად. აუ, ვაგაოს ყიდვა მინდოდა და ვერ ვნახე და მე სალაროსა რომ ვიყავით, სხვაგან გადაუდიათ მითხრეს და მე გამეზარა შებრუნება. მე კიდევ ეს კაკა. ეს მე შეგვიძლია სადამთროს ნაკენი გავაკეთო. აა, არა? ნო. რატო? არ მიყვარს ეგეთი რაღაცები. რატო? აი, არ ვიცი, არ მიყვარს. და რის გამო განსხვავდება იმისგან? აი, უბრალოდ უფრო გემრიელი ჩვეულები. ძალიან მარტივანი კიდეა და არ მიყვარს. არ მოგეწონა მარწყვიან? არ მიჭამე. გავცინჯე, მაგრამ არ ვჭამ შენ როგორ აგებულისას ლავაში ვიყიდო? აუ, კი, შენ. რამდენი? ორი? მოდი იქ იქ ზემოთ. ორი. ხო, ორი. ორი. მოდი, ჭიანი არ არის. და იმიტომ არ აქვთ აქციაში. ნუ, ყველაზე მეტად ეგ მიზიზღება, აი არა, გვეცხავო ხოლმე, რომ თუ რამე ამოტვირბინდე. როგორ მეძინება და როგორ მწყურია. ამას მინდა. ხო, რომ დასაკმაყოფილებელი. ბავშვებს რო აქვს ხოლმე ეგეთი ჭამა, ძილი. კიდე წყალი. მე დათამაშებში რომ არის იდენტიფიკატორები, ეგეთი რაღაცა. I don't know ვიდეო თამაშები. I don't know. I don't know. No, no, no. ეს სადამ რო ხათის გადმოვიტანო, თორე ნუ ჩავსვათ რა. და ეს მე კიდე დასაჭრელია და მაცივარშია შესაძლებელი. ჩვენთან უყვარს საზამთრო, ნახევარი უყვარს, всё, აღარ არის. ყველას უყვარს ჩვენთან საზამთრო. აღარ დაბრუნდებიანო, აგრძელებენ ჭორს. მე თუნდა მოხარშული კვეთში? არა. მოხარშული ხარშავი მე თუნდა. ორი. აა, არა, არ ვიცოდი რამდენი იყო რა, კი არის. ოთხი ფალი არის. გასარეთ როცა ვხარშავ კი, იმიტომ რომ ზოგჯერ ხო ტყდება. მე პირდაპირ ვარ. მე ეს კინტრიანი ხო შიგიხარშება რა. შეპირძლოს არ ვეცხავ. იკა. უყურე, ერთი მე მინდა. აი კიდე ეს ერთი არის მოხარშა და ესენი უყურე. მოდი. ნახე როგორია ეს თავზე დაიშლება. ესეც დაიშლება. აბა, რამდენი? ერთი ცალი, ეგ შეიძლება. ვერ მოხარშო. არ მინდა მაშინ. აი ერთს მოგიხარო, ერთი მე, ერთი შენ და. აი, ეგოთე. ის შენ შეიძლება. შენ მოხელა დაიხსნება. არა, მოხარშო. ეს შეინა. ეგ უნდა დავჭრათ მერე და ჩავდო იგი მაგაში და შევიდა. მე შორდამიყარო, ჯიდე მაქვს ჭრილი. აუ ეს სუნამო არ დაგეწვას ერთი რა. თმადე რო თმა თმის შესაჭრად ისე არ წავა რომ ეს სუნამო არ დაიხოს 300 ევროი. აუ მე იცი არ შეაჭვია. უნდა დაჭრა ესა და აი როგორც ეს არის. ხო. არ დაჭრა? თუ დაჭრი ერთი ასე მოჭერი ჩემთვის რა მე საკუთრებით მიყვარს კი ანუ. აა ოკეი. მაშინ მას არა გარეგნის ეს ჟარო დავიტანე მე რა. შოუ ბავაში. არ გამოვალა. აბა შენ იმ დროს და დროზე მოდი. ვერ დავი. მე ვარ ახალი სველი მაგ. ბავშვებო. საღლი შეაყავეთ. ევა ვერ შეაყავე. ვიცით რა მიყვარს კატების? აი ეს რაღაცნაირი საოცარი სიმშვიდე და რაღაცნაირია ეს აი არ ვიცი თქვენ თვითონ შეხედეთ როგორ წვანან არ ვიცი სიტყვებით როგორ გადმოვცე. არ ვიცი როგორ გადმოვცე სიტყვებით აი ეს აუღელვებლობა, აი ეს უზრუნველობა, აი ეს სიმშვიდე, ეს ტკბობა. ეს როგორ მიყვარს. ნახეთ როგორ წვან და რა უყურებ მაგათ, მეც ეგ გრძნობა მეუფლება. და ეგეც ძალიან მიყვარს. ჩემზე გვაქვს მანქანა. ადოცი მანგარ ნაკლებ დამკლე ქენახოდი ვარ მეტი დავა. 1000 ლიტრიანი ქაიაკი, ეს საცობები. რაზე ბაციანი ხოლმე მიღუნთ ის შურმით გვარა, თუ ვაგარძი. ხო, ბონტის კონდიციონერი ონკო არა ვარ, იმ ვაგამუშენ მე მორთხონა ხარ. დიახ. გამარჯობა. დიახ. კი ბატონო, გისმენ. დიახ. წინასწარ გქონდა შერჩეული. რვა. კი. ზომერი კარგია. იყოს 10. ანუ რაც არ მომეწონა ერთადერთი ეგ იყო რომ რეალურად მოყვებოდა кейსი ტელეფონს და ანუ მითხრეს რომ кейსი დაბრუნით ხომ არ გინდათ და ვიყიდე. ხო და მე ვიფიქრე შეიძლება საერთოდ არც იცოდნენ და ისე მოხდა ეგ, მაგრამ რეალურად ყველად ვიყიდე. თან ფერი არ იყო და არ ვიცოდი რომ მოყვებოდა და ვიყიდე კი დამატებით, თან ფერი არ იყო და არც უთქვამთ, ანუ ფერი არ არიან რა ფერი გინდა თან რაღაცა, პირდაპირ რაც ჰქონდათ ის მომცეს და თან რეალურად, ნუ, ისე ვიყიდე რომ არ გამომადგა. ერთადერთი ეგ მომენტი იყო, რაც არ მომეწონა, მაგრამ ნუ ვიფიქრე რომ იმდენი ტელეფონი აქვს და შეიძლება უბრალოდ ადამიანმა არ იცოდეს რომ ამას მოყვება кейსი. არა, მეტი არაფერი, არა. თქვენც ასევე ნახვამდის.